მოგესალმებით. ეს არის ექსკლუზივ TV-ის 16 ივლისის ყოველკვირეული საინფორმაციო გამოშვება იტალიის დრო და მე მისი წამყვანი ჟურნალისტი ნინა მამოკაძე ვარ. იტალიის პრემიერ-მინისტრმა მარიო დრაგიმ პოლიტიკური კრიზისის გამო 14 ივლისს თანამდებობიდან წასვლის შესახებ განცხადება დაწერა. მედიის ცნობით დრაგის მთავრობას სენატში უნდობლობის გამოცხადებას გადაურჩა, თუმცა მისი მთავრობის მომავალი კითხვის ნიშნის ქვეშ მას შემდეგ დადგა, რაც ხუთი ვარსკვლავის მოძრაობამ ყოფილი პრემიერ-მინისტრის ჯუზეპე კონტეს მეთაურობით ენერგეტიკის საკითხზე კანონპროექტის კენჭისყრა ჩააგდო. იტალიის პრეზიდენტმა სერჯო მატარელამ დრაგის მოთხოვნა არ დააკმაყოფილა, საკითხი ამ დრომდე ღიად რჩება. 14 ივლისიდან იტალიაში 60 წელს გადაცილებულ პირებს COVID-19 ვაქცინის მეოთხე დოზის მისაღებად ვიზიტის დაჯავშნის შესაძლებლობა აქვთ. ამის შესახებ იტალიის ჯანმრთელობის დაცვის მინისტრის რობერტო სპერანცას ცირკულარის გამოსვლის შემდეგ გახდა ცნობილი. მოსახლეობის აზრა ყველა რეგიონში ერთად არ დაიწყება, მაგრამ რეგიონებმა კამპანიისთვის მზადება უკვე დაიწყეს. ამ ეტაპზე ვაქცინის მეოთხე დოზა, იგივე მეორე ბუსტერი 60 წელს გადაცილებულ რისკ კატეგორიაში მყოფ და მოხუცებულთა და სარეაბილიტაციო ცენტრებში მყოფ პირებს გაუკეთდებათ. აუცილებელია გარკვეული წესების დაცვა. მესამე დოზის მიღებიდან ან COVID-19-ისგან გამოჯანმრთელების შემდეგ აუცილებლად გასული უნდა იყოს 120 დღე. რაც შეეხება თავად ვაქცინას, ეს იქნება Pfizer-ი ან Moderna. დოლართან მიმართებით გაუფასურდა და ისტორიულ მინიმუმზე ჩამოვიდა, რაც 2002 წლის შემდეგ არ მომხდარა. მიმდინარე კვირას 1 დოლარის ღირებულება ზუსტად 0.9998 მეათი ევრო გახლდათ. მსგავსი მასშტაბის ცვლილება ამერიკას 1991 წლიდან არ ახსოვს. ევროს გაუფასურების მიზეზი, რა თქმა უნდა, ენერგეტიკული კრიზისიც არის, რომელიც სულ უფრო მძიმდება ბევრი კონტინენტისთვის. თუმცა ერთიანი ვალუტის გაუფასურებას აქვს როგორც უარყოფითი, ასევე დადებითი მხარე, თუმცა გარკვეული სეგმენტისთვის. დადებითი შეიძლება აღმოჩნდეს ტურისტული სექტორის და ევროპული იმპორტიორი კომპანიებისთვის. მაგალითისთვის, იტალიაში ბოლო პერიოდში საგრძნობლად არის მომატებული ტურისტების ნაკადი ამერიკის შეერთებული შტატებიდან. რაც შეეხება კრიმინალს, კოლელი ბადანტე. ქალაქ სალერნოში გასულ კვირას გარდაცვლილი მარია გრაცია მარტინოს უკვლელობის საქმეს ფარდა აეხადა. 91 წლის ქალი დასთან და შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ძმასთან ერთად ცხოვრობდა. მკვლელი მოხუცის მომვლელი 51 წლის ჯუზეპე ბუანო აღმოჩნდა, რომელიც სახლში ფულის მოსაპარად შევიდა. ბადანტე კედელს გადაახტა და საცხოვრებელში ამგვარად მოხდა, სადაც სრულიად შემთხვევით მოხუცი დები დახვდნენ. ბუანო მარია გრაცია კრკინის საგნით მოკლა. მისი დაც იმავე საგნით დაჭრა, ხოლო უნარ შეზღუდული ძმა ცალკე ოთახში ჩაკეტა. მამაკაცმა სახლიდან სულ რაღაც 3400 ევროს მოპარვა და მიმავლა მოახერხა. როგორც ირკვევა, სახლში გაცილებით მეტი თანხა ინახებოდა, რომელიც შესახებაც ბონომ არაფერი იცოდა. საუბარია 340.000 ევროზე, რომელიც სწორედ იმ ოთახში იყო დამალული, რომელშიც ყოფილმა ბადანტემ უნარ შეზღუდული მამაკაცი ჩაკეტა. მკვლელმა დანაშაული აღიარა. ევროპა დემოგრაფიული პრობლემების წინაშე დგას. შობადობის კლების 2020 წლის პირველი შემცირების შემდეგ ევროკავშირის მოსახლეობა 2021 წელსაც აგრძელებს კლებას. ამის შესახებ ევროსტატმა განაცხადა. 2021 წლის 1 იანვრის მონაცემებით შობადობა 457 მილიონამდე შემცირდა, ხოლო 2022 წლის 1 იანვრის მონაცემებით სტატისტიკა 456.8 მილიონამდე შეიცვალა. მიმდინარე წლების სტატისტიკაზე ექსპერტები სავარაუდოდ პანდემიის გავლენას ასახელებენ. ყველაზე მნიშვნელოვანი კლება -53.000 იტალიაში დაფიქსირდა. მას მოსდევს საფრანგეთი და შემდეგ პოლონეთი მოდის. რომის პაპი აგვისტოში შესაძლოა კიევში ჩავიდეს. ამის შესახებ ვატიკანის სახელმწიფოებთან ურთიერთობების დივანმა პოლ რიჩარდმა განაცხადა. პაპი უკრაინაში პოლიტიკოსებმა და რელიგიურმა პირებმა მიიწვიეს. ასევე არ არის გამორიცხული, რომ იგი მოსკოვში ჩავიდეს. მანამდე პაპმა იმედი გამოთქვა, რომ რუსეთის პატრიარქ კირილს სექტემბერში ყაზახეთში შეხვდებოდა. პაპი უკრაინაში რუსეთის შეჭრას რამდენჯერმე გამოეხმაურა, ხაზი გაუსვა უკრაინელი ხალხის გმირობას და აღნიშნა, რომ მესამე მსოფლიო ომი უკვე დაწყებულია. ხუჭა კვარაცხელიას ბრწყინვალე დებიუტი. 14 ივლისს ნეაპოლის ფეხბურთის გუნდმა ოფიციალურად გახსნა სეზონი ამხანაგური შეხვედრით ანაუნის გუნდთან.
Tamashi Trentinos regionshi, Dimarushi Gaimarta, Kucha Paratskhelem, Romulzadas Napoli, Didi Medebs Amqarebs, Pirveli Petaimshi Moipoba Ndoba, da Dadebiti Shekhasebebi Neapolis Phanebisgan. Man Ori Goli da Erti Sagole Chatsvadeba Ganakhortsiela. Pirvel Gols Komentatorma Paratskhelias Khirurgiuli Kholo, Meore Gols Margalitis Goli Utsoda. Angarishi 10-0 Dasrulda Napolis Sasargeblot. Քարթոլի փախուրտալիս օֆիցիալური ծարդկենա 15 ივლისს გამართა, როგორც ცნობილი ხდება, ხვიჩა ყარაცხელია ყოველკვირეულად 24000 ევროს მიიღებს. Cartwell Magaremarma, Italia Urkundtan, Hudslian contract Ega Forma. Petto, Anghissà si porta la palla avanti verso Kvara. Il gol, questo è bello, questo è bello, questo è bello. Il gol di Kvara Scelia, applausi. A scena aperta, il gesto tecnico che conta, non il valore dell'avversario, un gesto tecnico veramente molto ma molto ახლა ერთ რეგიონების სიახლეებს დავუთმობ, დიდ მადლობას მოგახსენებთ ყურადღებისთვის, ბედნიერ კვირას გისურვებთ და მომავალ შაბათამდე გემშვიდობებით. მოგესალმებით. Lazios regionis Kalaki Korishi, 29 ივლისიდან 10 აგვისტომდე საერთაშორისო ფოლკლორული ფესტივალი ღონისძიების მდიდარი პროგრამით და 7 ულამაზესი ფოლკლორული ჯგუფით წარმოგიდგენთ ლატიუმ ფესტივალს. ფესტივალი პარასკევს 31 ივლისს 22 საათზე გაიხსნება. ის აერთიანებს მსოფლიოს ფოლკლორისა და ქუჩის ხელოვნების მოყვარულებს. შემოგთავაზებენ მუსიკას, სიმღერას, ცეკვას და ტრადიციულ ხელოვნებას. 2022 წელს ლატიუმ ფესტივალს ანსამბლი ბაგრატი გახსნის, ქორეოგრაფი გია პატარიძე. მონაწილეები წარმოდგენილნი იქნებიან ყველა კონტინენტიდან. წელს 200-მდე ხელოვანი წარსდგება მაყურებლის წინაშე. აღსანიშნავია, რომ ლატიუმ ფესტივალი დაარსდა 2007 წელს ქალაქ კორისა და ლატინის პროვინციის კულტურული ინიციატივით, რომელიც 30 წელზე მეტია ხელს უწყობს ხალხური კულტურული ცოდნის ამაღლებას მთელი მსოფლიოდან და მათ შორის საქართველოდან. სპეციალურად ექსკლუზივ TV-სთვის დოდო ბრატულიჩი რომი. ჯუმილია ცენტრალურ საავადმყოფოში მწვავე მეტაბოლური დაავადებების სამკურნალო განყოფილება მედიცინა 1 გაიხსნა. ახალი განყოფილება დამატებით 40 სამედიცინო საწოლს უზრუნველყოფს იმ პაციენტებისათვის, რომლებიც სასწრაფო ჰოსპიტალიზაციას საჭიროებენ. მწვავე დაავადებების მქონე პაციენტები მკურნალობას ახალ განყოფილებაში გაიგებენ. საჭიროების შემთხვევაში კი ქრონიკული დაავადებების სპეციალიზირებულ განყოფილებებში გადაიყვანენ. Пациентებს ультрагелити გამოკვლევები ჩაუტარდებათ, რომ შემცირდეს და გამოჯობესდეს მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა. სამედიცინო პერსონალი მთლიანად ქალი ექიმებით არის დაკომპლექტებული. მე კი ყველას ჯანმრთელობას გისურვებთ. ნონა გედებიძე, სპეციალურად ექსკლუზივ TV-სთვის რეჯიმენიდან. მოგესალმებით. პოლიაში კიბოსთან ბრძოლის ექსპერიმენტული ეტაპი დაიწყო. ახალმა მედიკამენტმა სიმსივნით დაავადებულ პაციენტს ახალი იმედი გაუჩინა. Baris provincijas ქალაქ კასტელანაგროტეში არსებულ გასტროენტეროლოგიის ეროვნულ ინსტიტუტში, რომელიც პირველი ავტორიზებული ცენტრია, პირველი ფაზის კლინიკური კვლევები მიმდინარეობს. ავტორიზაციის ყველა პროცედურა კუჭ-ნაწლავის ტრაქტის ნეოპლაზიის მქონე პაციენტებს ექსპერიმენტულ კურნალობას ითვალისწინებს. კვლევა ახალი ექსპერიმენტული პრეპარატის ეფექტურობისა და ტოლერანტობის შესაძლებლობის შესახებ მიმდინარეობს, რომელიც საერთო ქიმიოთერაპიულ პრეპარატთან ერთად გამოყენების შემთხვევაში ზრდის მის ეფექტურობას და იმუნურ სისტემაზე დადებითად მოქმედებს. პოლის რეგიონის პრეზიდენტი მიქელე ემილიანოს თქმით, პირველი ნეოპლასტიკური პაციენტის ამ ახალ ექსპერიმენტული მეთოდით კურნალობის დაწყება არის ნიშანი იმისა, რომ შესრულებული სამუშაო და გზა, რომელსაც მიუყვებით, სწორია. ნანა კაკოჩაშვილი სპეციალურად ექსკლუზივ TV-სთვის პოლიდან. Italia შინაგასაქმეთა მინისტრმა ლუჩენა ლამორგეზემ ინფორმაცია გავრცელა ნეაპოლის უბნებში ვიდეო თვალთვალის დამონტაჟებასთან დაკავშირებით. ხელი მოეწერა კონტრაქტს, რომელშიც განხილულია, რომ ვიდეო თვალთვალის დამონტაჟება თავდაპირველად დაიწყება ნეაპოლის ისტორიული ცენტრი ფორჩელას უბნიდან, რომელიც ასევე გამოირჩევა სხვა უბნებისგან ხშირი კრიმინალური შემთხვევებით. შინაგასაქმეთა სამინისტრომ ასევე დაანონსა პონტიჩელის რაიონში სამომავლოდ ვიდეო თვალთვალის დამონტაჟება. ეს ნაბიჯი დარწმუნებული ვარ დადებითად იმოქმედებს ჩვენი ქალაქის უსაფრთხოებაზე. ვიძახი ჩვენი, რადგან მეც ნაწილობრივ ნეაპოლელად მიმაჩნია ჩემი თავი. განაცხადა შინაგასაქმეთა მინისტრმა ლუჩიანა ლამორგეზემ.
მეგემშვიდობებით აქტუალური და საინტერესო ინფორმაციებით მომავალ შეხვედრამდე. სპეციალურად ექსკლუზივ ტივისთვის, მაკა ხაჩოშვილი, ნეაპოლი.